მეგობრებო, ჩემო ქართველებო, ახალგაზრდა ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენ დღეს აქ თქვენს წინაშე ბატონი ზურაბ ბარბაკაძე, ბატონი კონსტანტინე ჩუგოძე და ირაკლი წერეთელი წარმოადგენთ საქართველოს ანტისაოკუპაციო ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ინიციატორთა დას და გვინდა ძალიან მოკალე და კონკრეტულად ვილაპარაკო 9 აპრილზე. ხვალ 9 აპრილს დღის 2 საათზე საქართველოს პარლამენტის ნაგებობის წინ რუსთაველის გამზირზე საქართველოს მთავარი ქალაქ თბილისში გამართება ანტისაოკუპაციო, ანტიიმპერიული, ატლანტიკური ეროვნულ განმათავისუფლებელი დემონსტრაცია უაღრესად კონკრეტული მოთხოვნებით. Პირველი და მთავარი მოთხოვნა იქნება საქართველოს სრული უპირობო დაუყოვნებელი დეოკუპაცია, მეორე მოთხოვნა იქნება საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებული და მიმდინარე იმპერიული შეიარაღებული აგრესიისა და მისი შედეგების ლიკვიდაცია. Მესამე მოთხოვნა იქნება, რომ საქართველოს პარლამენტმა და საერთოდ საქართველოს ხელისუფლებამ რუსეთის შესაბამისი სამართლებრივი იურიდიული ოფიციალური დოკუმენტების დონეზე კონსტიტუციური მუხლებისა და ორგანული კანონის მიღებით რუსეთი გამოაცხადოს აგრესორ დამნაშავე მხარეს სახელმწიფოდ საქართველოსთან მიმართებაში, საქართველოს სასწრაფო გაწევრიანება ნატოში, საქართველოს და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის პირდაპირი ომხივი ჩარჩო სამოკავშირო ხელშეკრულების დადება და საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ბაზების გახსნა. ასევე ჩვენი მოთხოვნა არის, რომ შეიქმნას ამერიკის შეერთებული შტატებისა და ნატოს ქვეყნების მონაწილეობით საქართველოს დეოკუპაციისა და საქართველოს წინააღმდეგ მიმდინარე იმპერიული აგრესიისა და მის შედეგების აღკვეთის საერთაშორისო კომიტეტი და ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა იქნება, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ნატოს ქვეყნებმა ბოიკოტი გამოუცხადონ სოჭის ოლიმპიადას. ჩვენ ვეპატიჟებით ყველას, ჩვენ არ ვყოფთ საზოგადოებას პარტიებად და ორგანიზაციებად და ოფიციალურად, სპეციალურად, იმიტომ რომ მოხდეს მათი ლუსტრაცია, მოწვეული არის როგორც საქართველოს დე-ფაქტო პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, ასევე საქართველოს დე-ფაქტო პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი. ესე იგი, სულ ყველას ვემატებით, ჩვენ არ ვყოფთ საქართველოს ეგრეთ წოდებულ ნაცება და ქოცება და ვინც ხვალ 2 საათზე ანტიიმპერიულ, ანტისაოკუპაციო, ეროვნულ განმათავისუფლებელ და ატლანტიკურ ღონისძიებაში არ მიიღეს მონაწილეობას, ყველას ოფიციალურად გამოაცხადებთ როგორც რუსეთის აგენტურად საქართველოში. ამიტომ აი ხვალინდელი დღე არის ლაკმუსის ქაღალდი და ხვალინდელი დღე მთელი ქართული ერის წინაშე დათერს მოფეს. თუთვად მოვიდა ივანიშვილი და არ მოვიდა სააკაშვილი, ჩვენ ვიტყვით სააკაშვილია რუსეთის აგენტი და ივანიშვილი არის ჩვენი მოკავშირე. თუ მოვიდა სააკაშვილი და არ მოვიდა ივანიშვილი, ვიტყვით სააკაშვილია ჩვენი მოკავშირე და ივანიშვილი არის რუსეთის აგენტი და თუ ორივე მოვიდა, მაგას აჯობია. ამიტომ ხვალინდელი დღე, ხვალ დღის 2 საათზე ბევრი რაღაცა გაირკვევა საქართველოში. თუ რამე შეკითხვა იქნება, გიპასუხებთ. ხო, კიდევ ჩვენ ერთ-ერთი მოთხოვნა იქნება არანაირი რეგიონალური ენების საქართველოში და ამ ეტაპზე ვართ კატეგორიული წინააღმდეგი საქართველოში მესხეთელი თურქების ჩამოსახლების. სანამ საქართველო არ დაიბრუნებს 21 წლის შემდეგ დაბრუნებულ ტერიტორიებს და სანამ არ მოხდება ბოლშევიკური იმპერიული აგრესია, მისი ყველა შედეგის ლიკვიდაცია, ჩვენ ვართ კატეგორიული წინააღმდეგი საქართველოში მიგრაციული პროცესების. ბატონო პოტი, ხო არის თქვენი და გახლავდა. მე ვიტყოდი იმას, რომ 9 აპრილი არის. ბატონო? მიკროფონთან ახლოს თუ ის. მოგესალმებით თუ ყველას. 9 აპრილი არის ის თარიღი, რომელმაც გააფრთხილა საქართველო. ეს იყო გამარჯვება ქართული ერის იმპერიაზე და დღეს ისეთი მიდგომა ამ 9 აპრილის მიმართ, რომ ეს არის ტრაგედია და რაღაცა და ჩვენ არ ვიგვაჩნია ეგრე, ეგ არის ცხინვალე დღე და გამარჯვება. ა, ტრაგედია არის, იმიტომ ხალხი დაიხოცება, შერასახული. ტრაგედიაც არის, მაგრამ გამარჯვებაც არის. ტრაგედია არის, იმიტომ რომ 21 ქართული აღესრულა. ტრაგედია. ასე არის კი არა არის. მე ვიტყოდი, რომ ეს არის გამარჯვება ქართული ერისა იმპერიაზე და
ცხრა აპრილმა გამოიწვია დიდი რღვევა საერთოდ მსოფლიოში და აქედან ჩამოყალიბდა დიდი დიდი ძვრები. მოდი მიკროფონებთან. პრინციპში გასამართლებელი აღარც აღარაფერია. ხო, ალბათ მაშინ უზარმაზარ თვის კონსტიტუციაზე ლაპარაკია. კი ბატონო, ვილაპარაკებ, მაგრამ მაშინ მე უნდა გავაკეთო განცხადება იმასთან დაკავშირებით, თუ რა მე სააკაშვილის თურქეთში ვიზიტთან დაკავშირებით. სააკაშვილმა გუშინ განაცხადა, რამდენადაც ვიცი, რომ ესე იგი მოქალაქეობას მოგანიჭებს უყოლასო. ეს უთხრა ბურსელ ქართველებს, მაგრამ იქ ვინ არის ქართველი, ვინ არ არის ქართველი და როგორ არის ღმერთმა იცის, როგორ დაადგენს მათ შორის რომელია ქართველი და რომელი არ არის, ესეც ღმერთმა იცის. აქედან პირველ ოქტომბრამდე თუ არ ვცხებით, თუ ცოტა იქეთ მიხეილ სააკაშვილს შეუძლია ასობით ათასი კი არა მილიონობით არაქართველს მიანიჭოს საქართველოს მოქალაქეობა, საერთოდ რა გვიმზადებენ ღმერთმა იცის და ეს უნდა ითქვას. და ის რომ ესე იგი დღეს მიხეილ სააკაშვილი არის ხელისუფლებაში, ეს არის ქართული ოცნების დანაშაული და ჩვენ შეგვიძლია თავიდან ავიცილოთ ეს ყველაფერი, თუ კი რა თქმა უნდა განხორციელდება 1991 წლის 9 აპრილის საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის აქტში ჩამოყალიბებული პრინციპები. კერძოდ იქ არის დადგენილი ამ აქტით, რომ 21 წლის კონსტიტუცია დღემდე იურიდიული ძალის მქონეა, ხოლო ამ კონსტიტუციით საქართველოს მოქალაქე არ შეიძლება იყოს იმავდროულად სხვა ქვეყნის მოქალაქე. ამასთან საქართველოს არ ყავს რაღაცა ქვია პრეზიდენტი და ამასთან კიდევ საქართველოს არ ყავს საკონსტიტუციო სასამართლო. ეს საკონსტიტუციო სასამართლო რატო ახსენე? საკონსტიტუციო სასამართლოს დადგენილებით სარჩელი ჰქონდა შეტანილი დანიის მოქალაქეს და აღმაყოფილა მისი სარჩელი და მისცა დანიის მოქალაქეს, ესე იგი უფლება, რომ შეისყიდოს საქართველოში როგორც უცხო ქვეყნის მოქალაქემ საქართველოს მიწები. ანუ შეიქმნა სამართლებრივი პრეცედენტი და დღეს საქართველოში იყიდება მიწის ნაკვეთები. მე მინდა გავავრცელოს უყოლა, ვინც ყიდულობს უცხო ქვეყნის მოქალაქეებს ამ მიწის ნაკვეთებს, რომ ემჩვენიერ დღეს ჩვენ მოვახერხებთ იმას, რომ შესრულდება და განხორციელდება, ცხოვრებაში გატარდება 1921 წლის კონსტიტუცია და ყველა ისინი დარჩებიან ჰაერში. ამას ვაფრთხილებ, იცოდნენ. არა, მე არ ვფიქრობ. ამის გამო მინდოდა და ამიტომ ესე იგი, ვისაც გსურს, რომ გამოვიყვანოთ ჩვენი ქვეყანა ძალიან ძიმე მდგომარეობიდან, იქნება უნდა მოვიდეთ ხვალ 2 საათზე პარლამენტის შენობის წინ რუსთაველზე. უნდა ვიყოთ ერთმანეთის მიმართ სოლიდარულები. უნდა ვაიძულოთ ხელისუფლება და თუ არ წავა ამ ნაბიჯს, თუ არ გადადგას, მაშინ უნდა უკვე ესე იგი ცოტა სხვანაირი ქმედებები არ საჭირო და უნდა შესრულდეს 9 აპრილის აქტი და უნდა დაიწყოს განხორციელება 1921 წლის 21 თებერვლის კონსტიტუციისა. ანუ რითი თქვა მინდა, უნდა ჩატარდეს ხელახალი არჩევნები, დაინიშნოს კონსტიტუციის შესაბამისად, 21 წლის კონსტიტუციის შესაბამისად, ამა წლის სექტემბრის ბოლოს, ოქტომბრის დასაწყისში, რომ ნოემბრის პირველ კვირადღეს, როგორც კონსტიტუციით არის გათვალისწინებული, ჩატარდეს პარლამენტის პირველი სხდომა. ამის გამო აი ჩვენ ასე ვთქვა, ასე შევაჯამოთ, რომ ხვალ 2 საათზე მთელ საქართველოს და სულიერ საქართველოს, მთელ ქართველებს და სულიერ საქართველოს 2 საათზე კიდევ და კიდევ, იმიტომ ჩვენ ძალიან ბევრი განცხადება გავუკეთეთ ამის დაკავშირებით. ა ჩვენთან ბევრი ორგანიზაციაა. ორგანიზაციულად არა, ჩვენ დაპატიჟებული ვქობ სუყველა. ნიშნულობა არა, ფიზიკური პირები, კერძო სამართლის იურიდიული პირები, პარტიები და ასე შემდეგ. ვინ მიერთება, მე არ ვიცი. ეს კოალიცია არა. ეს ეტარდება ქართველი ერის ეგიდით. ეს არ არის არცეთი კონკრეტული პოლიტიკური პარტიის ორგანიზაცია. ვიზათი დემონსტრაცია ეტარდება ქართველი ერის ეგიდით. ან ყველა შემოვიდა მოვიდეს. ყველა ყავს მოპატიჟებული და ვინ მოვა და ვინ არ მოვა, ჩვენ ხა ძირითადად ეს ინფორმაციებს უშვებდით ტელევიზია ობიექტივის მეშვეობით, ჩავატარეთ ტაიმ ტაიმში 10 მარტს ამასთან დაკავშირებით. ეს უკვე მეორე ასე ვთქვათ ბრიფინგია, რომელიც ტაიმ ტაიმში ტარდება და ასთავარია ინტერნეტში დავდეთ 140-ზე მეტი პოსტი. ასე ხვალ გამოსცემა, ვინ გიერთება და ვინ არა. ასევე
Ai, da, un tor. Da, un tor. Da, un tor. Da, un tor. Da, un tor.